მოგესალმებით, ვეცდები შევაჯამო ის ძირითადი საკითხები, რომელზეც კოლეგებმა ისაუბრეს. მე ვერთდები იმ განწყობას, რომ ბოლო დღეებში გარკვეულ ტენდენციად იკვეთება პოლიციის მხრიდან ზედმეტი აქტიურობა შეკრების და მანიფესტაციის უფლებაში ჩარევის მიმართულებით, რაც ძალიან უშლის ხელს საჯარო სივრცეში მოქალაქეთა ლეგიტიმური პროტესტის დაფიქსირებას. ჩვენ ფიქრობთ, რომ გარდა იმისა, რომ ამ ტენდენციის სახე მიიღო, ალბათ არის რიგი სისტემური პრობლემები, რომელიც ხელს უწყობს პოლიციის ამგვარ მოქმედებას. კოლეგებმა ისაუბრეს იმ კანონმდებლობაზე, რომელიც აძლევს პოლიციას საშუალებას, რომ თვითნებურად ჩაერიოს კონსტიტუციურ უფლებებში. ეს არის კანონი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევად შესახებ, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს 1984 წლიდან და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოლიცია ხელმძღვანელობს იმ კანონმდებლობით და იმ მორალით და იმ ეთიკით, რომელიც იყო 1984 წელს. ხელისუფლებამ ვერ მოახერხა, რომ გადაესინჯა კანონმდებლობა არსებითად და შეეცვალა ის მიდგომები, რომელიც არსებითად მოძველებულია და წინააღმდეგობაშია კონსტიტუციურ უფლებებთან და საერთაშორისო სტანდარტებთან. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს კანონმდებლობაც ცხადია ხელს უწყობს პოლიციის მხრიდან თვითნებურ და არაკონსტიტუციურ მოქმედებას, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ დროულად განახორციელოს შესაბამისი რეფორმები კანონმდებლობის მიმართულებით. გარდა ამისა, სისტემურ პრობლემას ვხედავთ იმაში, რომ პოლიცია არ არის საკმარისად დისტანცირებული პოლიტიკური ხელმძღვანელობისგან, ამიტომ მარტივია პოლიციაზე პოლიტიკური გავლენების მოხდენა და ყველაზე სახიფათო, ალბათ, რაც შეიძლება მივიღოთ, არის პარტიული პოლიცია, რომელიც ემსახურება იმ გუნდის ინტერესებს, რომელიც პერიოდულად მოდის ხოლმე ხელისუფლებაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე სისტემურ პრობლემებზე საუბრის დროს გავითვალისწინოთ პოლიტიზირების ის მაღალი რისკები, რომელიც პოლიციის სისტემას ახასიათებს და რომელზეც ხელისუფლება სათანადო ყურადღებას არ ამახვილებს, მათ შორის მიმდინარე რეფორმის პროცესში. ხელისუფლებამ არ ჩათვალა საჭიროთ, ემსჯელა და ემუშავა იმ ინსტიტუციური გარანტიების შესაქმნელად, რომელიც დააზღვევდა პოლიციაზე პოლიტიკური გავლენების შესაძლებლობას. და კიდევ ერთი საკითხი, ჩვენ ფიქრობთ, რომ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან გარკვეული განცხადებები აქეზებს პოლიციის თვითნებურ თუ გადამეტებულ მოქმედებას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები, მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ თავშეკავებულები, როდესაც საქმე ეხება მოქალაქეების მხრიდან კონსტიტუციური უფლებებით სარგებლობას. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ნებისმიერი ასეთი განცხადების შემდეგ სახეზია ხოლმე ახალ-ახალი პრობლემები უფლებებით სარგებლობის პროცესში, რაც რა თქმა უნდა მიანიშნებს იმაზე, რომ ერთგვარად წაქეზებულია პოლიციის მხრიდან დაუსაბუთებელი და თვითნებური ჩარევა ადამიანის უფლებებში. ერთ საქმეს დავამატებ, რომელიც ასევე ბოლო დღეების განმავლობაში განვითარდა და ასევე გამოჩნდა პოლიციის უკანონმოქმედებები. პარასკევს საღამოს თქვენით, რომ მოქალაქეთა ერთი ჯგუფი მართავდა აქციას აბზიანძის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც მოხდა ქუთაისში. მიუხედავად იმისა, რომ პარასკევს საღამოს რუსთაველის გამზირის გარკვეული ნაწილი ისედაც იყო გადაკეტილი, იმიტომ რომ რაღაც საკონცერტო ღონისძიება იმართებოდა, პოლიციამ არ მისცა მოქალაქეთა მცირე ჯგუფს სხვადასხვა ქუჩებზე, რუსთაველზე და მის მიმდებარე ქუჩებზე მოძრაობის საშუალება და ცდილობდა ყველა საშუალების გამოყენებით მოექცია მოქალაქეები იზოლაციაში და გადაეყვანა ნეიტრალურ ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, სადაც ყურადღების ცენტრში ყოფნა არ იქნებოდა შესაძლებელი. მან ეს მოახერხა რუსთაველზე, ტაბიძის ქუჩაზე, ლესელიძეზე, არსად მოქალაქეებს არ მისცა საშუალება. რა თქმა უნდა, საუბარია მოქალაქეთა ფეხით სამოძრაო ადგილზე, არ მისცა საშუალება, რომ ჯგუფურად ემოძრავათ და ზოგიერთ შემთხვევაში ჩანდა, რომ ისინი ფიზიკურ ძალასაც, მათ შორის ხელისკვრას, იყენებდნენ იმისთვის, რომ მოქალაქეები ქუჩებიდან გაეფანტათ და მათ ჯგუფურად მოძრაობის და გადაადგილების საშუალება არ ქონოდათ. ცხადია, რომ ამ შემთხვევაშიც გამოჩნდა პოლიციის არასაკმარისი დისტანცირება იმ მიმდინარე პოლიტიკური ამბებიდან თუ საზოგადოებრივი ამბებიდან, რაც ხდებოდა. პოლიციას არ სურდა, რომ მოქალაქეთა ჯგუფს იმ საზეიმო ვითარებაში რუსთაველზე გამოეხატა პროტესტი. ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში ვხედავთ პრობლემას, რომელიც ისევ მიუთითებს ფუნდამენტურ და სიღრმისეულ სისტემურ პრობლემებზე, რომელზეც უნდა იფიქროს ხელისუფლებამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ უპირველესად. და მნიშვნელოვანია, რომ კონტროლის და ზედამხედველობის ეფექტური მექანიზმები იქნა შემოღებული. ეკარაზეც საუბრობდა იმის იმედი, რომ კანონის დარღვევის შემთხვევაში პოლიციელები სათანადოდ აგებენ პასუხს, არ არსებობს. და ამ პირობებში და ასეთი მოლოდინის არარსებობის პირობებში, რა თქმა უნდა, უნდა
მშვიდობლობა ძალიან დიდია იმის რომ ხელისუფლება ადეკვატურ პასუხს გასცემს არა მხოლოდ ასეთი შედარებით მცირე მასშტაბის კანონდარღვევებს არამედ იმ შემთხვევაში ცოტა სახეზე იქნება ძალიან დიდი და პრობლემური კანონდარღვევა პოლიციის მხრიდან. დიდი მადლობა.